დამკვირვებელი იყავით? დიახ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ვარ. დღეს მთელი დღე დავდიოდი უბანზე. ვარეგულირებდი სიტუაციებს, ყველა უბანზე იყო აგიტატორები სიებით. თეთრ უბანზე შემოვლით, ვიყავი აქაც. ნახე რომ პირდაპირ აი იმ სკამეიკაზე ქონდათ მთლიანად გახსნილი ეს რაღაც ფურცლები. ავდექი და გამოგლიჯა ერთ-ერთ ეს ფურცელი. გავიქეცი, გამომეკიდნენ ესენი. Ну, ესე მოხდა, რომ დავზარალდი და პირდაპირ გამოგადმოვიდნენ შეტევაზე. გადამიარა სამა მამაკაცმა, ორმა დამიჭირა და ერთმა მცემად. არაფერი ისეთი არ ყოფილა. ჩვეულებრივად ქალბატონი ელოდებოდა არჩევნებზე, ვინც იყო შესული. ხელ შეკავა ფურცელი, ფულთან ერთად. ფული ეტო შიგნით და გასტაცა ხელიდან, მაგრამ ის კი არ იცოდა ხომ ფული თუ ეკავა შიგნით. ფული თუ ეტო, უბრალოდ ეგონა აგიტაციის სია, ალბათ ელანდებათ ყველგან ესიები, თორე სხვა მეტი არაფერი არ მომხდარა. არანაირი დაპირისპირება სხვა.